გამარჯობა მეგობრებო, თქვენ უყურებთ BBR-ს. შემდეგ 24 საათს გავატარებ ამ მასიურ ტყეში. ღამით საკმაოდ დაბალი ტემპერატურა იქნება მოსალოდნელი. ოღონდ იცოდეთ, არ მაქვს თან წამოღებული არც კარავი. თავშესაფარი უნდა გავაკეთო მე თვითონ. ვიპოვე შესაფერის ადგილს, სადაც მთელ ღამეს გავატარებ. დავტკბები ამ საოცარი ბუნებით, მოამზადებ გემრიელობებს და ღამით ყურადღებით ვიქნები, იმიტომ რომ ამ ტყეში საკმაოდ ბევრი მგელია. ჩაუჯექით მეგობრებო და არ გამოტოვოთ არც ერთი წამი. ეს მყარი ჩანს მეგობრებო. ისე გავაკეთებ რომ ორი კაცი დავეტიოთ, იმიტომ რომ ორნი ვართ. მე და ერთი ანონიმი. ხო და ის რა ქვია. ამას ისე მოვაწყობ რომ, ჩემი წარმოდგენით, როგორც შევარჩიეთ ეს ადგილი, პირდაპირ შევწვეთ რა. ამას მე ტენს გადავაფარებ, წესით კარგი თავშესაფარი გამოვა. ამოთა ისინობა. კარგი, ამ ჩანთა სადმე ჩამოვყიდებ, დაბლა რო არ დამისვენდეს და შეუბეროთ. ეს ზედმეტია აშკარად. მოსაშორებელია. ეს გაქოვებული იქნება. აი ეს გაიწი არ მოხდეს. ამებს შევინახავ კვარი რაც არის, იმიტომ რომ რადგან სველია ყველაფერი, განთებისას გამოგვადგება. ახლა უკვე ეს ისე უნდა გავაკეთო, რომ თან დასაწოლადაც არ შეგვიშალოს ხელი და თან ღამით თავზე არ დაგვეცეს. აი, ესენი რომ დავტოვო, ვერ დავწვევით, შანსი არა, ამიტომ უნდა მოვაჭრა. აწვევა. ყველსავითა ეს შანსი არა წაიქცეს. ამასაც მოვაჭრე. ამის მოძრაობისას პატარათი დაიძრა. დაზღვევის მიზნით შემიძლია დავუმატო რამე. რომ ღამით აქეთ არ წამოვიდეს. ერთი იქით უნდა დავუმატო, ერთი აქეთ. ესე რამდენიმე ჩარტყმა და გაიჭედება ძირსაც.
C ვიტამინის დროა და წვენში გავხსენი. ძირითადად წყალში ვაგდებ ხოლმე. რა თქმა უნდა, უფრო კარგიცა, უფრო გემრიელიც, მაგრამ ახლა წყალი მირჩენია კარგად დავზოგო, რამდენიმე წვენი ქონა აღებული. და წვენში მაგიტო გავხსენი. და ჩემი საყვარელი რაღაც უნდა დავლიო ომეგა 3. ჩემი მწვრთნელი ლაშა საგანელიძე მე ვარჯიშის ვიდეოებსაც დავდებთ ხოლმე. ძალიან მაგარი მწვრთნელია ლაშას აქედან მოკითხვაც და მადლობას, იმიტომ რომ ძალიან ბევრი რამ მასწავლა უკვე. ძალიან დიდ შედეგზე გამიყვანა, რასაც მანამდე ცხოვრებაში ვერ წარმოვიდგენდი. მაგარი კაცია რა მოკლედ ლაშა. ხო და 6 ვიტამინს ვიღებ, უпростоრად 5 ვიტამინს ვიღებ. 6 თვიანი კურსი მაქვს. ლაშა სამედიცინო სფეროშიცაა და ესე უბრალოდ ჰაერზე არ მოაქვს რაღაცები. და ცალკე ამ ვიტამინებს ძალიან მაგარი შედეგი აქვს. C ვიტამინი, B კომპლექსი, ომეგა 3, D-ვიტ 50000 და ცინკი. ცინკი 50-იანია. ხო და მაგრამ მივდივართ მე და ლაშა წინ და წინ. პატარა შესვენება გვაქვს აღებული. მზასაჭმელი, ვა, რამხელა მორი დაითრიე. ამას რაც დარჩა ეს არის რომ ტენტი გადავაფაროთ ქარის თემაში. როგორც თავიდანვე გითხარით, კარავი წამოღებული არ მქონდა, მარტო მაქვს წამოღებული პატარა ტენტი გასაშლელი და იმედია საერთოდ ეყოფა. გამაგრება გავუკეთეთ, რაც არ დასჭირდება, მაგრამ დაზღვევის მიზნით და დანჩენ დრო რაც დაგვრჩა, მთელი შეშა უნდა მოვიმარაგოთ, რომ კარგა გვიანობამდე სანამ გაგვისწორდება და არ დაგვეძინება, ვიждეთ ცეცხლთან. ესე ძირს რეები წყრია, მეგობრებო. ვაგროვებთ. და ამას დავიფენთ ძირს, რა, იმიტომ რომ ძირს არის უნესტი. მართალია ძირსაგები იმაზეა გათვლილი, რომ სისველი არ შემოუშვას და რამე, მაგრამ მაინც ნესთხო იღებს რა. საძილე ტომარ არ შემოუშვებს, ჩემი დარწმუნებული ვარ. არჩენი არ შემოუშვებს, იმიტომ რომ მაგ საძილე ტომრით, მაგ მოდელით ძინებია პირდაპირ ძირს რა. მაგრამ მაინც ნაკლები ნესტი და მეტი კომფორტი. ზოგადად ეგრეა. მეგობრებო, უკან დარჩა დიდი ადგილი რა. და მაინც თავის ხარეს ცარიელი რო არ იყოს. აქ მორები ყრია რა. ამებს მოვიტანთ. უკან დავაწყოთ პატარაზე მაინც რო შეივსოს რა. წინ გვექნება სულ ღია. და მე წინვე დავანთებთ კაი გემრიელ კოცონს. და ისონ შეგიძლია მიირთვა აწი თორე მე რაღაც მოაღამი და შეგიჭამს.
კვარი მინდა გავამზადო ცეცხლის დასანთებად. ტრადიციულად ვაზელინის ბურთულა და ბივერკრაფტის დანა თავისი კაჟით. ეს კაია ჰაერში იყო და უფრო მშრალი იქნება და ახლავე დავდებ. და მე სველები უფრო გააშროს. სადმე უნდა გადაიხერხოს რომ გატყდეს. გავამზადებ შამფურებს. შამფური რა მეგობრებო, უბრალოდ დიდი სწორი ჯოხები გვინდოდა რომ ორი დიდი ქათმის ბარკალი მაქვს რა და უბრალოდ ბარკალი რო ავაცოთ და მიუშვიროთ ცეცხლს რომ შეიწვოს ნელ-ნელა. ორი შამფური მზად არის. ისე მეგობრებო, ტყეში ვინც ხშირად დადიხართ ხოლმე, ვინც მიყურებთ, ტყეში რო ხართ ხოლმე, რა გახსენდებათ? აი რა ფილმი გახსენდებათ მაგალითად? მე სულ მახსენდება ლიამ ნისონის მონაწილეობით არის ფილმი რუხი. ჩემი ერთ-ერთი საყვარელი ფილმია. ნუ ლიამ ნისონი ჩემი საყვარელი მსახიობია და ეგ ფილმი ერთ-ერთი საყვარელი არის. გლებზე. ხეცი ფილმია. ძალიან აზრიანი.
კაცების რიტუალი. სანამ ფეხი არ დაგეწება, იქამდე უნდა ქონდეს მიშვერილი. ამბარკლებს ავაცმევთ პირდაპირ შამფურზე და ეგ არის. კანს გავაცლი. აქვს აჯიკაიას სვანური მარილი. ოპ, ძალიან ბევრი მომივიდა. რაც სწრაფად არ იქნება, მაგრამ გემრიელი გამოვა ნენელა შეიწება და მე ნენელა უფრო ახლოს მივიტანოთ. აუ რა გემრიელი გამოვა, მეგობრებო, ნერწყვი მომდის უკვე. ჩვენში ყველაზე მეტად ნერწყვი ესით მომდის ტაისონს და აი ტაისონზე ძლიერად უკვე იმებს, რომლებსაც ახლა ვერ ხედავთ. აი სადმე აქეთ რომ არიან რა. მაგათზე მაქვს საუბარი. გასინჯე? აუცი როგორი არის? ურბილესი. ძალიან მაგარია. სასწაულია. ეს აგიზგიზდება მაგრად, თელი მორი. იქ კიდევ დიდი მორი გვაქვს და სანამდეც გაგვისწორდება გვექნება ცეცხლი. აი ეს მიყვარს ფიჭვნარში რა. ბევრი წაქცეული ხე არის, სულ სწორები არის. დაალაგე ესე მორების კოცონი დაანთე და ეგ არის რა, დიდხანს ძლებს, კარგად გათბობს, კარგი სინათლე აქვს, ძალიან მაგარია. დამივარდა. 100 კილია მეგობრებო. ეს კიდე მოვივლი. დავაკეთებ ჩაის. ფსინოს უკვე დღე. დაეცა ტემპერატურა. აი 100 კილი. აურა ლამაზიც არის.
გვექნება ასკილი და კუნელი. ორი საოცრად სასარგებლო რა. ის გავაკეთებ ჩაის. კუნელის და ასკილის ჩაის მივირთმევთ. აისან საიდან იღებ შეშას? აისონი არის ვისაც აღრიყავ მიხვდება რა ჩემთვის არის რავი საუკეთესო მეგობარი როგორც შვილი ისია ჩემთვის რა ახლა არ ვამბობ რომ ჩემი ნუესავით მიყვარს თქო მაგრამ მართლა ჩემთვის შვილი ვითაა აისონი რა ჩემთვის ღმერთის საუკეთესო ქმნილება ადამიანისათვის არის ძაღლი რა იმიტომ რომ ძაღლზე საოცარი მეგობარი არ არსებობს და ღმერთმაც მაგიტომ შექმნა ასეთი საოცარი სიყვარული რო აქვს და ასეთი საოცარი გული რო აქვს. კარგი ბიჭი ხარ შენ. აგერ დაჭიქი ხო დაგიფინე. მან დიყავ რა გაგიშლი. დაისონმა ცოტა არ იყოს და დაძაბა. წეღან შვიდად იჯდა, შიგნი იყო შესული რა აქ და გამოვიდა ეგრევე რაღაცნაირად იქით აშტერდებოდა რა. დღეს მეგობრებო თქვენი რჩევით წინაზე ბევრმა დამიწერეთ კომენტარი და მეტი ტყვია წამოვიღე. იმიტომ რომ მართლები ხართ რა. წინაზე ცოტა ტყვია მქონდა და ისე მოხდა რომ ღამით დამრჩა ერთი ტყვია. და მაინც რა იცი რა ხდება, ამიტომ ჯობია ბევრი ქონდეს. დღეს მაქვს წამოღებული ბევრი ტყვია. ახლა ქულთუკის ერთი ჯიბე სუსავსე მაქვს. გამოიწია ჩვენ დააფიქსე. გესმით? არ არის ეგრე ახლოს რომ დავინახოთ. ამას ესროლეს დავიჯერო? რა არის ვაფშე? მივიდეთ. არ არის ეგრე ახლოს უყურე, უფრო დაშორდა ხმა. მეგობრებო, აზრზე არ ვარ რა, იმიტომ რომ ათი წლის მანძილზე ეს ხმა ტყეში პირველად გავიგე. მანამდე გავიგეთ რამდენიმე გასროლა, აი რომ დააკარო რა, იარაღი 4 ჯერ მაინც. ხო და გასროლებს მოყვა ეს ხმა მერე, მალევე. თითქოს რაღაცას რაც დაჭრილიაო ეგეთი ხმა ისმის და რა არის აზრზე არ ვარ. ვერცხი დავდგი მოსახარშად. რაღაცებს რო ყიდულობდით. აგერ კინდერი მიყიდა. ჩემო მეგობარმა. ბავშვობის მერე ეს არ გამიხსნია. და გავხსნი კინდერში რა, აუ შოკოლადი, ამის შოკოლადზე ვგიჟდები. ოპა, რაღაც საშიშია.
აჰა ნახევარი შენ რა მომივა ფისუა მომივიდა ეს რა გაეძრო რეები არის აჰა ამიერიდან ეს ტიპი რაღაცა სუპერ გმირი ფისო ივლის ტყეში ვერც მივცეთ მაგარი არომატი. აი ეს ხო მაგახლა ჩადებულია ნაკვეთი ხარ და მთელი ვიბრაცია მოდის ხელში. სულ გემოეკრება. წინაჭუჭი გატყდა და შეუვიდა კი, მაგრამ წესით მაინც იმოქმედებს გარედანაც. დავწექით მეგობრებო. და ისინი აქ არის ჯერ ფეხებს ისუფთავებს. ესეთი რაღაც გამოიწერე, ნახეთ, რეზინა მოსაბმელია რა. დიდზე იწელება და ღამით ამას შეგიძლია ბოლო თავი აქ ხელზე რომ მოიბა. ღამით ბევრად უსაფრთხოა, როდესაც საძილე ტომნიდან ამოდის ხოლმე. მაგ შემთხვევაში, რო წავიდი სანამე, რაღაცაზე გაიქაჭოს, გაგიღვიძება. თოკის ყოველთვის მეშინოდა რა თოქს რო ალბათ იცით რა, საძილე ტომანში რო ჩადის იმ ხელზე მომული თოკით. ან ყელზე არ გამოედოს ცუდად ან რამე, აი ყოველთვის რამდენჯერ მაგის გამო არ დამიძინია, რომ ყურადღებით ყოფილიყავი და ეს ბევრად უსაფრთხოა, პატარა არის რა. ახლა მეგობრებო გადავხედავ კადრებს, რამეზე ვისაუბრებთ და პირდაპირ დავიძინებთ. 12-ია უკვე დაწყებული. საკმაოდ ნელა გავიდა სხვათა შორის დრო. თუ ისეთი სასწაული რამე არ მოხდა მეგობრებო, შევხვდებით დილას. იარაღი აგერ დავიდე. თან შრალად რო იყოს და თან რო რამე იყოს, ეგრევე აქ მე მექნება რა. აბა მეგობრებო, დილამდე. ხელა ხანა გიზგიზოთ დილას წასვლამდე რომ თბილად იყოთ. Tyson. Tyson. ნახე ჩიტიც გეძახის. მეგობრებო, სულ ეს იყო, თითქმის 9 საათი არის. ეს დავშალეთ, აუბარგდით, ჩავალაგეთ ნივთები. შვენიერი ღამე იყო, ტაისონი მომენტებში წკუნტავდა, წკუნტუნებდა, გადრით გასვლა უნდა და არ ვიცი რაღაცისკენ იწევდა რა, იქაჩებოდა და არც ერთ შემთხვევაში არ გაუშვიგარეთ. ერთი ის რომ ძალიან მაგრამ ეძინებოდა და მეორე მართლა არ მაინტერესებდა და გარეთ რა იქნებოდა. მოკლედ მეგობრებო, ვისაც ეს ვიდეო მოგეწონათ, გამოიწერეთ არხი და თქვენი აზრი დააკომენტარეთ. ჩვენ კი შევხვდებით შემდეგ ვიდეოში. თქვენ უყურებთ BBR World-ს. აბა მაგრად.